მთავრობის მეთაურს დღეს პრეზიდენტის სასახლეში ელოდებიან. პრემიერი ღარიბაშვილი პრეზიდენტ მარგველაშვილის რეზიდენციაში პირველად მივა. რას ნიშნავს პრემიერის ეს სვლა? საჩვენებელი შეხვედრა ერთიანობის დემონსტრირებისთვის, თუ შეხვედრა რეალური პრობლემების განსახილველად? ალასანია, ჭიკაიძე და ხადური, სამი მინისტრის უარი პრეზიდენტს. ოფიციალური ვერსიით მთავრობის წევრების ერთი ნაწილი უშიშროების საბჭოს მივლინების გამო ვერ დაესწრება. რატომ არ გადადეს მინისტრებმა ვიზიტები მაშინ, როდესაც პრეზიდენტმა საბჭოს ხდომის გამო ბელგიაში ვიზიტი გააუქმა? ამაზე მნიშვნელოვანი საკითხი, მე ფიქრობ, არ არსებობს დღეს არც ერთი მინისტრისთვის. თავად პრეზიდენტად შეიძლება გადაედო მაგალითად იაპონიაში ვიზიტი. ეს არ არის საბავშვო ბავი. მთელი მთავრობა არის გადასული კინკლავაზე. დღეს უშიშროების საბჭოს ხდომის დასრულებისთანავე საქართველოს პრეზიდენტის ინტერვიუ არჩევანის პირდაპირ ეთერში. ამ ორწლებში აბსოლუტურად ყველა სფეროში მივახციეთ მნიშვნელოვან წინსვლას. მე ესე ბევრი მარჩანს. ბევრამეს არაჩვენებს ტელევიზიაში, მაგრამ არ უხარიათ და მაგის. პრემიერის კიდევ ერთი კრიტიკა ჟურნალისტებს და ქართული ოცნების უარი რუსთავიორს. ხელისუფლებაში მოსვლიდან 2 წლის თავზე მართველი გუნდი ოპოზიციასთან პირდაპირ ეთერში დებატებზე უარს ამბობს. რატომ არ სურს ხელისუფლებას დაჯდეს ერთ სტუდიაში ოპონენტების პირისპირ? 90 წუთში შეჯამებული 2 წელი და პრემიერის გზავნილები ხალხს. რას თulis მთავარ მიღწევა ირაკლი ღარიბაშვილი და რას თავაზობს პრემიერის სოხუმსა და ცხინვალს? თქვენ თავაზობთ რკონით ავტონომია, მაგრამ ერთიანი დამოუკიდებელი ძლიერი საქართველოს პარტია. როგორ აფასებენ ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის ორ წელს ოპონენტები? ისინი საერთოდ მოწყვეტილნი არიან რეალობას. სახელმწიფო ხელისუფლება გასკდა. დარემატო გასკდა, არამედ დაუპირისპირდა ერთმანეთს. და როგორ აფასებს ოპონენტებთან ერთად ორ წლიან თანაცხოვრებას პრემიერი? რა თქმა უნდა, ამადებს დაურგვეთ კომფორტი და კიდევ უფრო მეტად დაურგვეთ კომფორტს. სარკეში რო ვიხედები, ნაციონალებს ხედავ, მე მგონი ეს ღარიბაშვილზე დაწერეს. ქართული ოცნების 2 წელი ხელისუფლებაში, დღეს არჩევანის პირდაპირ ეთერში, ვიცე-პრემიერი კახი კალაძე და პოლიტიკური პარტიების ლიდერები. ყველაფერი რითაც დაგამახსოვრდათ გასული კვირა, აქ რუსთავიორზე, არჩევანში.